მოგესალმები. Თვითონ ოტელი მაყურებლებო, ამ კვირაში არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა ჩვენს ქალაქში. მეზოები გვიდნენ, გამყიდველები ყიდნენ, ბირჟავიკები ბირჟავიკობდნენ და თავისუფალი ზონა და თაობა ერთმანეთს თაპირს უმტრევდა. Ანუ ცხოვრება მდორედ მიედინება რა. Რუსებმა რაღაც ხელშეკრულებაზე ხელმოწერა შესთავაზეს აფხაზებს. Ესე იგი, ერთიანი არმია გქონდესო. Gau, საზღვრები გავაუქმოთო, რუსულს აქეთ გასწავლითო, მოკლედ აქამდე ხაჯიმბას თავი ქუჩი თუ ქონდა, ახლა შეყო დუმაში. Სააკაშვილმა გამოაქვეყნა თავისი 7 პუნქტიანი ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა გამიმართეს საქართველო. Მის აწვება განათლებას, ადამიანის უფლებებს, ევროპულ საქართველოს თავისუფალ და დაცულ მოქალაქეს. Ბიჭო, სააკაშვილო არ გაწყობს ექშენი გეგმას. Მოქალაქე თუ განათლებული იქნება, ევროპულად მოაზროვნე, თავისუფალი და დაცული, შენ ვიღა ხმას მოგწევ, ვი? Არ არსებობს ეგეთი კაცი, ხელახლამბობს. Მოკლედ, ნაციონალების წინააღმდეგ 315 მუხლით მიმდინარეობს ძიება. Ჯო, კარგია, კარგია ეს, არა, ცოტა დაუჩქარეთ რა, ისევ ნაციების გამოსაძიებელი არ გახდეს ეს. Თბილისის მერიაში ჩატარდა თანამშრომლების ტესტირება. Სამსახურიდან ადრე გათავისუფლებული თანამშრომლები გამოთქვამენ პროტესტს. Ეგ ტესტირება ჩაწყობილი იყო. Რაზეც ერთმა ტესტირება გავლილმა უპასუხა: "გაროჯი, არავერი ჩაწყობა და ნეპოტიზმი აღარ არისო, კაცო, ჩესთან გავიარე ტესტირება მეო, უყრია ჩემ." Ну, პაროდიისთვის ბოდიში. Ძირფასო ტელემაყურებლებო, მე მაქვს მტკიცებულება, რომ შალვა ნათელაშვილი ჭკვიანი კაცია. Აი, ბატონი შალვა ხო იძახის, რომ სააკაშვილი და ივანიშვილი სულ გარიგებულები იყვნენო. ახლავე დაგიმტკიცეთ, რომ ეს არის მართალი. Აი, ეს არის, აი ეს 2011 წელს სააკაშვილის დროს გამოცემული ქართული ენის სახელმძღვანელო დამწყები კლასებისთვის. აქ ნახავთ აი ესეთ პატარა მოთხრობას, რომლის მიხედვითაც ასწავლიდნენ ბავშვებს და ეხლაც ასწავლიან. ბიძინა. ბიძინა. კითხულობ დედა მომიკვდეს, კითხულობ როგორც აქ წერია და როგორც არის დაბეშტილი სახელმძღვანელობაში. ირაკლი და ბიძინა ქუჩაში მიდიოდნენ. ბიძინამ გზაზე ფული შენიშნა. ნახე ათლარიანი ვიპოვე. უთხრა მეგობარს ბიძინა. ეხლა ირაკლი რას პასუხობს? რა კარგია, მოდი მაღაზიაში შევიდეთ და შოკოლადი ვიყიდოთ. გაუხარდა ირაკლის, ნუ ახალგაზრდა იყო მაშინ. რას ამბობ, ეს ხომ სხვისი ფულია? მერე რა, ჩვენს გარდა ხომ არავინ იცის რომ სხვისია? იცი, ჯობია ეს ფული პოლიციაში მივიტანოთ, თქვა ბიძინა. სწორედ ამ დროს ბიჭებმა მათკენ მომავალი ატირებული გოგონა შენიშნეს, რომელიც გაფაციცებით ათვალიერებდა ქვაფენილს. რა გატირებს? კითხეს ბიჭებმა პატარას. დედამ პური საყილად გაუგზავნა, მე კი ფული დავკარგე. ნუ ტირი, აი შენი ფული. გახარებულმა გოგონამ ბიძინას ფული გამოართვა. მადლობა გადაიხადა და მაღაზიისკენ მოკურსლა. მოკურსლავდა, მაგრამ ეხა ყველაზე მაგარი ფინალია. ირაკლიმ და ბიძინამ გზა გააგრძელეს. დარცხვენილი ირაკლი მეგობარს თვალს ვერ უსწორებდა. აი ასეთი მადლობ, დიდი მადლობა. მიეცით ბავშვებს უკან დაუბრუნეთ, ასწავლონ, ისწავლონ. მოკლედ, ჯერ კიდევ როდის აპიარებდნენ მომავალ ხელისუფლებას ნაცები, მაგრამ ერთი შეცდომა აი აქ დაუშვეს. ბიჭო, ბიძინამ რაღაც უთხრა ირაკლის და იმან არ დაუჯერა, ეხა ეგ ტყუილია. ამ კვირაში დაასუფთავეს მყინვარწვერი და იქიდან 9 ტონა ნაგავი ჩამოიტანეს. შესაბამისად, ახლა გვაქვს ცოტა დაბალი, მაგრამ სუფთა მყინვარწვერი. ლეგენდარულმა ოლეგმა იაძემ განაცხადა: კამიკაძე გავხდები და თავსაც ავიფეთქებ და ნაციონალებსაც ავაფეთქებო. ძლივს რაღაც ჭკვიანური არ თქო ამ კაცს მაგას.
მოკლედ ორიდან ერთ-ერთი რომ შეასრულოს უკვე კაი იქნება. ასეთი იყო დღევანდელი მონოლოგი. ჩვენს დღევანდელ მუსიკალურ შოუს, როგორც ყველა შოუს, ჩემი შოუების ისტორიის მანძილზე აფორმებს დავით ფორჩხიძე და მისი ბენდი, კარგი ბენდი.